ჩემო ძვირფასო ხალხო, იმიტომ არა რომ ჩემი აზრი არ გამაჩნია ამ თემასთან დაკავშირებით, უბრალოდ ვფიქრობ, რომ ჩემი აზრის გაჟღერება იმ აუდიტორიის წინაშე, რომელიც მე მიყურებს, ცოტა არასწორი იქნებოდა. იმიტომ რომ ყველას თავისი აზრი აქვს და ეს ზუსტად ის თემა არის, როდესაც ყველამ საკუთარი არჩევანი უნდა გააკეთოს. მე უბრალოდ გეტყვით, რომ ჩემი უფროსები ყველანაირი გეგმიური აცრით არიან აცრილები, ხოლო რას ვიზამდი კიდევ ერთ შვილს რო ვაჩენდე, აი ამის თქმისგან, რა ვიცი, თავს შევიკავებ. არ ვიცი რას ვიზამდი ფაქტიურად. არ ვაპირებ გაჩენას და იმიტომ. მაგრამ ეს არის ის თემა, როცა დედის ინტუიცია ზუსტად გეტყვით და სწორად გეტყვით, როგორ მოიქცეთ. ენდეთ საკუთარ ინტუიციას. არ დააბრკოლოთ ის და რასაც გეუბნებათ, ეგ იქნება სწორი. დანარჩენი თქვენთვის მომინდვია. ვფიქრობ, რომ არ არის საჭირო ამ თემას აი ესე გავშალო ეს თემა და ესე განვიხილო.